Por favor, ya decía esa. Starte. Დასრულებენ მე ვფიქრობ გარბეს და არის ფინიშის ხაზი შვილი და გუგა კირვალიძე არის სტარტი კოლესიკ. გაიყოლეს რაღაც რაოდენობით მიწა არის უკვე ტრეკზე. ჩილებს თავის ავტომობილს და არის სტარტი
დაიმორჩილა თავისი ავტომობილი და აქცელებს. ფიქრობ, ეს ტექნიკური პრობლემა არ იქნება რომ მეორე გაფენი ვერ შეასრულოს. ჩატურიანი და თემო სამხარაძე, პირველი გარბენი. Thank you.
one more time. Velodebit nishans. Da mashi me goikhneba start. Shvili Georgi Chkaitze! Ну, субта картули цквилия, тумца автомобилебзе შეგვიძლია ვთქვათ, რომ Япония, Германия აპირისპირება. როგორც ხედავთ ორივე ფუტბოლელი ძალიან მაგრა დასვარიზებს და ამიტომაც რთული იყო მათი მათ შორის საუკეთესოს გამოვლენა, თუმცა ახლა ჟიურის ალბათ ამდილად მოუწევს გადაწყვეტილების მიღება. აახ რატო! იუჰუ! რაუნდა იყო ერთ-ერთი სამაზე მაგარი ისაჩი ფარი სპეციალურად დრიფტისთვის მოწყობილი, აი ეს ავტომობილი რომელიც Drift of Kings 2023 წლის გამარჯვებას გადაეცემა. ათერო ჩიკაშვილი მეულუდ მელაძე მეორე ფინალის პირველი წვლილი. ფედერალების შემოსილება. დროს არ ვიცი რა ხდება. ოპიქსია და დაგხვდები თაი. ეს ამ საქმის მნიშვნელობა რა ხდება? რა შეა საქმე?
სტარტი. Oh.
ვიძრა წვილი და ბრძოლა მესამე ადგილისთვის. მე მგონი ამ შემთხვევაში ყველაფერი კარგად ჩანს. Сало дрифтия, да? Оле! А моцмебен?